სანამ კონკრეტულად ამ მოდელზე დავიწყებ საუბარს, მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის კონსოლებმა ჩემი გული თავიდანვე მოიგო. სხვადასხვა ბრენდის კონსოლები აქამდე უკვე დაუტესტეთ, თუმცა დღეს MSI-ის ჯერი დადგა და ეს არის MSI-ის ხელის კონსოლი MSI Claw. და ნახავთ თუ რა შესაძლებლობები, დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს მას. დავიწყოთ. როდესაც პირველად ამოვიღე device 5-დან, მივხვდი, რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის კონსოლზე იყო საუბარი, რადგან საკმაოდ კარგად არის აწყობილი. ღილაკების განლაგება ძალიან მომწონს, ნუ მსგავსი ტიპის კონსოლებს უმეტესად ესეთი ღილაკების განლაგება აქვს, რომელიც მე პირადად Xbox-ის კონტროლერს მაგონებს. გარდა ამისა გვაქვს აი ეს ტრიგერები ზედა მხარეს, რომელსაც ძალიან სასიამოვნო ხმა აქვს, პრინციპში შემიძლია ხმაც მოგასმენინოთ. გვაქვს RGB განათება აი ამ ღილაკებზე, რომის კონტროლიც ასევე შესაძლებელი არის და აი ამ პატარა ღილაკებზეც. მთლიანობაში ვიზუალს რო შევეხოთ, საკმაოდ მიმზიდველი კონსოლი არის. წონაც არა აქვს ბევრი, ნუ საერთოდ არ იგრძნობა. ანუ წონას რომ თავი დავანებოთ, სხვა ხარებითაც გამოირჩევა ეს კონსოლი მის კონკურენტებთან შედარებით, მაგალითად ის, რომ ეს კონკრეტული მოდელი მუშაობს Intel-ის პროცესორზე. MSI-მ გადაწყვიტა, რომ თავის კონსოლებში ჰქონოდა არა AMD-ს, არამედ Intel-ის პროცესორები. ამ კონკრეტულში კი გვაქვს Intel Core Ultra 5. დიახ, თანამედროვე თაობის Intel-ის პროცესორები. მოდი კონსოლში ბარემ, რადგან პროცესორიც ჩვენი არისო, ვიდეო ბარათიც ჩვენი იყოსო და გადაწყვიტეს, რომ გრაფიკული ამაჩქარებელი ამ კონსოლში ყოფილიყო Intel Arc-ის, რომელიც საკმაოდ კარგად ართმევს თავს ისეთ ძლიერ თამაშებს, როგორიც არის მაგალითად Red Dead, Forza და ასე შემდეგ. ამ კონსოლის დადებითი მხარე ისიც არის, რომ Wi-Fi 7-ის მხარდაჭერა აქვს. და მოდით ახლა უკვე დავიწყოთ მის IO-ზე საუბარი, თუ რა პორტები გვხვდება კონსოლზე. გვაქვს ჩარტვაგათიშვის ღილაკი, რომელიც ხვათაშორის თითის ანაბეჭდის სენსორიც არის და ცოტა გამიხარდა, რომ თითის ანაბეჭდის სენსორი აქვს მსგავსი ტიპის კონსოლს, იმიტომ რომ ეს ყოველ სათამაშო კონსოლი არ არის. გაითვალისწინეთ, რომ Windows 11-ის ბაზაზე მუშაობს და როგორც ჩვეულებრივ სამუშაო სისტემა, ისე შეგიძლიათ გამოიღეთ. გვაქვს ასევე microSD ბარათის სლოტი, რათა შიდა მეხსიერება გავზარდოთ. გვაქვს ასევე Type-C პორტი, Thunderbolt 4-დან 0 პორტი, რომელთაც იმუხტება ჩვენი კონსოლი და ასევე სწორედ ამ პორტის დახმარებით შეგვიძლია ეს კონსოლი შევაერთოთ უფრო დიდ მონიტორზე და უფრო დიდ მონიტორზე, ან ვითამაშოთ, ან სხვადასხვა დავალებები შევასრულოთ, ან თუნდაც ფილმს უყუროთ. ასევე გვაქვს 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი, რათა gaming ყურსასმენები შევაერთოთ, თუმცა არ არის აუცილებელი კაბელიანი ყურსასმენების გამოყენება, რადგან Bluetooth-ის მხარდაჭერაც აქვს და ნებისმიერ ყურსასმენს შეიძლება უპრობლემოდ. და ნუ აქ პატარა ხმის ამწევი და დამწევი ღილაკები გვაქვს. გაგრილებას რო შევეხოთ, რა თქმა უნდა ძლიერი კონსოლი არის და მით უმეტეს მსგავს პატარა კომპაქტურ კორპუსში კარგი გაგრილება გჭირდება. ერთი შეხედვით, მთლიანი კონსოლი ერთი დიდი ვენტია. ნახეთ უბრალოდ რამდენად ბევრი ვენტები აქვს უკანა მხარესაც, წინაც დამატებული არის აი ამ ადგილებში ვენტები და ნუ რო უყურებ ამ ვენტებს, ვფიქრობ, რომ ამ კონსოლს გაგრილებასთან დაკავშირებით პრობლემები არ უნდა ქონდეს. რომელსაც რა თქმა უნდა ნახავთ. ეხლა ვთამაშობთ Star Wars Jedi Fallen Order, რომელიც საკმაოდ დაწვრილული თამაში არის და დიდ გრაფიკულ შესაძლებლობებს მოითხოვს. კონსოლი ჩუმად არის. ნუ გაგრილება მუშაობს, მაგას ხვდები, იმიტომ რომ აი უკან მაქვს ხელები ვენტებზე და უგძნობ როგორ გამოდის ცხელი ჰაერი, მაგრამ დიდ დისკომფორტს არ მიქმნის. თავარი ის არის, რომ ხმაური არა აქვს კონსოლს და throttling-ი არ გვაქვს. ანუ გადახურების გამო არ ჭედავს თამაში. მართალია პროცესორზე და ვიდეო ბარზე ვისაუბრეთ, მაგრამ სხვა ტექნიკურ დეტალებსაც შევეხოთ. 16 GB ოპერატიული მეხსიერება გვაქვს, ეგრეთ წოდებული RAM-ი, LPDDR5 ტიპის, ანუ ძალიან სწრაფი ოპერატიული მეხსიერება გვაქვს დაწვრილული თამაშების დასაშვებად. შიდა მეხსიერებაც შეეხება, ორი ვერსია გვაქვს 512 GB-იანი და 1 TB-იანი, მაგრამ თუ აღმოჩნდა და 1 TB-ი შიდა მეხსიერება არ გიყოთ, შეგიძლიათ დამატებითი microSD ბარათის სლოტი ჩასვათ და უფრო დიდი შიდა მეხსიერება გექნებათ თამაშების ჩასაწერად. ეკრანის ნახასიათებლებზე გადავიდეთ. გამიყვირდა სხვათაშორის ესეც და მაღალი რეზოლუციის ეკრანი გვაქვს, 1080p რეზოლუციის ეკრანი გვაქვს. 1080p რეზოლუცია 7-ინჩიანი ეკრანისთვის არის ძალიან მაგარი, რადგან ძალიან მკვეთრი გამოსახულება გვაქვს, იმიტომ რომ pixel density უფრო მეტია ვიდრე დიდ ეკრანზე. ფერთა განმოცემა საკმაოდ კარგი აქვს, ახლა ვერ გეტყვით, რომ OLED-ს შეიძლება შევადაროთ, მაგრამ სტანდარტული IPS პანელი გვაქვს და ასე ვთქვათ, მსგავსი ტიპის კონსოლისათვის IPS პანელი დამაკმაყოფილებელია. აი ეს კაშკაშეც რაც შეეხება, საკმაოდ კაშკაშა ეკრანი აქვს და პრინციპში ლოგიკური გადაწყვეტილებაა, რომ ასეთი ტიპის ეკრანი ჩასვეს. ეს კონსოლი ვფიქრობ უფრო ისეთი ადამიანებისთვის არის, ვისაც თამაშიც უყვარს და ხშირად უწევს გარეთ გასვლა და მოძრაობა. ეკრანის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი არის მისი 120Hz-იანი
განახლების სიხშირე, რადგან გეიმინგისთვის, თამაშისთვის 120 Hz არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგია, როდესაც სხვადასხვა კომპეტიტიტიურ თამაშებს 120 Hz-ში უშვებს ეს კონსოლი. პრინციპში ხა ტექნიკურ მახასიათებლებზე ვისაუბრე და ალბათ მიხვდებოდით, რომ დიდი მახასიათებლები აქვს და დიდი ელემენტიც იქნება საჭირო ამ კონსოლისათვის. და კი, დიდი ელემენტი გვაქვს, რომელიც საშუალოდ თამაშის დროს 2 საათი 3 საათის განმავლობაში იმუშავებს, ნუ დამოკიდებული არა რეზოლუციით თამაშებთ, რა გრაფიკაზე თამაშებთ და რა თამაშებს ითამაშებთ საერთოდ. დამუხტვას რაც შეეხება, 70-80 წუთია საჭირო, 0-100%-მდე დაიტანოს ეს კონსოლი, სხვადასხვაის კომპლექტაციაში მოყვება 65-ვატიანი სტრაფი დამტენიც. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ადამიანს დაგაინტერესებთ ამ კონსოლის ფასი, დაახლოებით 2500 ლარი ღირს, გააჩნია რა კომპლექტაციით შეიძლება ამ კონკრეტულ დივაისს. Ну, შეიძლება ცოტა ძვირი იყოს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ იგივე ფასში შესაძლებელია კომპიუტერი საწყობა, რომელიც ყველა თამაშს ძალიან მაღალ რეზოლუციაში და გრაფიკაში გაუშვებს, ან თუნდაც კონსოლს არჩევენ, ანუ ჩვეულებრივ სტანდარტული ზომის კონსოლს ამის ნაცვლად. კი, მაგაში მეც გეთანხმებით, რომ ეგრეა, თუმცა PlayStation 5-ს ან თუნდაც კომპიუტერს გარეთ ვერ გაიტანთ და ნებისმიერ ადგილას ვერ ითამაშებთ. ანუ ზომაში ნახეთ რამდენად პატარა არის. ცოტა დიდ ჯიბეში ჩაგეტევათ უპრობლემოდ. ასევე უნდა ვთქვათ ერთი-ორი სიტყვა თვითონ ამ კონსოლის ინტერფეისზე. ეს არის MSI Center M, როგორც აქ აწერია. ეს ნიშნავს, რომ სხვადასხვა დავალებების შესრულება, მაგალითად თამაშების მოძიება, სხვადასხვა gaming პლატფორმების დაკავშირება, როგორც არის Steam, Epic Games და ასე შემდეგ, პირდაპირ აი ამ სისტემიდან ხდება. როგორც იცით, Windows 11-ის ბაზაზე მუშაობს და ეგეც არ არის პრობლემა, ძალიან მარტივად შეიძლება მაგის გათიშვა და პირდაპირ ამ კონსოლის კომპიუტერად გამოყენება და სხვადასხვა დავალებების შესრულება, თუმცა რადგან კონსოლი gaming-ის არის, უფრო მეტი აქცენტი გაკეთებულია gaming-ზე და არა სხვა დავალებების შესრულებაზე. მოკლედ, თუ gaming-ის მოყვარული ხარ და ხშირად გიწევს მოძრაობა, მაშინ დარწმუნებული ვარ, ესეთი ტიპის კონსოლი გჭირდება. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა მაგარია, როდესაც შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას გახვიდეთ და იქ ითამაშოთ ტოპ კლასის AAA თამაშები. თუ დეტალური მახასიათებლებით დაინტერესდებით და უფრო კონკრეტულად გაინტერესებთ MSI Close მახასიათებლები, შეგიძლიათ რომ ჩახვიდეთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულში და იქ უფრო დეტალურად გაეცნოთ ყველაფერს. მე კი როგორც ყოველთვის შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.